За праведника Господу и уповает на Него, и похвалятся все правые. ამ ყველაფერში რომ სახელმწიფო წარმომქმნელი ერი, რომელსაც კონსტიტუციაში ჩაუწერეს მარიამ წინყვები ქვეყნის წარმომადგენელი. მოდის ჩემი სულიერი მემკვიდრეობაში მოსალოცად და მახდებია ფულს. ღებულობს თუ არა მონაწილეობა დირექტორის სახით. ან კი ან არა, მიხარ. არა, მოკლედ, არ მინდა სახელმწიფო, ან კი ან არა. ამა რო გავაცალე. არ მინდა, როცა მივიღო, კი ან არა. არა, არ მოგისმენ. მე ვიყარი გისმენ. მოკლედ პასუხი, მეც რო შემეკითხო კი პასუხი. კი ან არა. არა, შევდივარ ფულს, არა. აი ძალიან ნაკლებად არის. რაში არ არის გიხსნი? აი მაგაში არ არის. მაგაში არ არის. არა, არა. ყავს არასწორად მოკავშირე. ხო არ გეუბნები მესაკუთრე რა მეთქი, გიხსნი დირექტორის სახით. ამბობთ მაგას. ეხლა ვეღარ. Хорошая женщина, грузинка. Тамара. Царица Тамара. ამას ყველაფერს თავის ადგილზე გამიყენე. აქ სხვა კითხვას გაძლევ. მოსულს მოვედი. ჩემ 1000ჯერ ვხსნი სულიერ მემკვიდრეობასთან დიდება უფავს. მერგო წილად ეკლესია, რომელიც ამ ქვეყნში კი ბატონო დაუბადებული ყავდა. წმინდა გიორგის სახელობის სარგე სხვადასხვა უდიდესი ენებებია. მინდა როცა მომინდება, მაშინ მეახლობა ვის არ მახსენია და ამაში დირექტორი არ არის გასპაროვი? თქვენ ითხოვეთ და არ მოგეცათ. ვითხოვე, უყურეთ კარგად. მე ვითხოვე. მოვედი დედები. გადავიხდით აი გასუფთავებას რაღაცას ხო ელემენტარული. 200 მოსალოცად. რა ის მაზარები არაფრით არ შეიძლება და მთელი ამბავი და ბოლოსა შევსულიყავით მთელი ამბავი. მაგრამ ბატონო, იქ ეკლესია რა ყავთ გამოგაგის და ვამბობ ძალიან მშვიდ არ მოვედი და არც ღირდა სიმართლე და იმდეს ისე რაც უთხარი, ის რომ ყოფილიყო ის არ მოყვებოდა. მე შეურაცხყოფილად შეყვება რომ სამშობლო წამართავს. ამას გასპაროვი წამართავს თუ რა გვარი ხარ? არა, აქვს მნიშვნელობა, არ გეხები რა რა მნიშვნელობა, მე მარსე ჯაბარაშვილს აგვამოკვირი ვარ. რა გვარი ხარ? თქვენი სახელი მაინც. არა, არ მოგისმენ ჩემო ადამიანი გვარდა სახელმწიფო გამალავ, საერთოდ რატო როგორ მელაპარაკებ? მართალი ხარ ბატონო, ქალბატონო მამისა და ბატონო უსახელო. აი თქვენ ახლა უყურებთ ამ ეკლესიას. ეს ეკლესია საზღვარ შიგნით დგას თუ საზღვარ გარეთ? აი საზღვარი ნახეთ, საზღვარი არის ის, სადაც ხასიანია შესვლა. აქ მე საზღვარს ვერ ვხედავ, საზღვარი. ანუ საზღვარი, აი მობძანი, არა, საზღვარი არის, ღობია. არა. რატო დაადგინეს? ქართულად თქვენ არ საუბრობთ ქართულად. ეს არის ღობე. ღობე, დიახ. ღობე რისთვის არის საჭირო? საზღვრისთვის არ არის. აბა სხვა რამისთვის არ კეთდება. ღობე. ვერ დამისახელებ, რამე იყო საზღვრის გარეშე. ღობე არის საზღვრისთვის. აბა რისთვის? ანუ შემოსაზღვრული არის ტერიტორია. ღობე დამისახელე, რომელიც საზღვარს არ აღნიშნავს. დაასახელე რაიმეს ნახეთ. კარგი, გავარკვიეთ. ვერ დაასახელე, მაშინ ღობე არ ექნება. ის ეკლესია არის ღობეს შიგნით თუ ღობეს გარეთ? კარგი, ღობე უწოდო. ერთი წამი. დიახ, მითხარით, კი თუ არა, ხედავთ რომ ღობის შიგნით არის? თქვენ ვერ ხედავთ. ხედავთ და თქვენ მაინტერესებს თუ ხედავთ, თქვენ ვერ ხედავთ. ჩემი აზრით რაში გაინტერესებს? თქვენ ვერ ხედავთ სად არის? არა, რაში გაინტერესებს? რას გაჭა ადამიანი მეკითხები, მამისა თქვა ტყუილი, ხუშბახტებინები. მეკითხები, მე არ ვიცი და ჩემი შვე. ბატონო, ჩემი შვე მეკითხები, ადამიანი 3 საათია ლაპარაკი და ასო თუ ვერ თქვი ეს სწორი. ეს ეგ და ენა. რას ეკითხები? მე შვე თუ არა? იარაღი მაქვს? მოდიან თვითონ სალაპარაკოდ. ნახეთ ერთი წუთი. გინდა ღობე დაარქვი, გინდა საზღვარი დაარქვი, გინდა მდელო დაარქვი, რაც გინდა. მე ქრისტიან ადამიან, რომელსაც მინდა ამ წუთში ლოცვა, არ მაქვს უფლება შევიდე. მაშინ გამომყევი ხო არის ღობე? ღობის შიგნით შესვლა ხო არ იკრძალება? არც ერთი ღობის შიგნით შესვლა აი წავიდეთ. აი ეს ხალხი არ იკრძალება. აბა თუ შეგეშვა. არ გაუყიდო. აბა აღარ ტარდეს ბატონო. ასმენი არის გასპარული და არა. აბრასა ცუდად მოვიქცევი. არ უნდა. აი ხო მე ვარ. ცოტა ხანში არც ერთ ტაძარში აღარ შეგვიძლია. არც ერთ ტაძარში კურსი არის. მიზაბოსკაეთ ბიზიადებ. ატამსა არ გახნა ხო. ასე გვადასხეს არა მოხდა და აი ლაპარაკობს გერსა. გამოდავიდეთ სახლებში, არ გვიშველებენ. წეღან ხო გვიშველებენ? არა. ეხა გასპარული არაფერს არ აქვს. ეხა დაიძედა. ინდივიდებამდე ჩავდივართ აუსახურებელ ადამიანებს შეურაცხყოფას ვაყენებთ, ეს არ შეიძლება. კაც რომელსაც კარგის მეც ვიცი რომ კაც აი არ გვიშველებენ. რა ხდება? რაო, რა, კაი, არაფერი არ ხდება ეს. რა გითხრა, რაო? ეკლესიაში ფულის შესვლა არ უნდა იყოს. აქ აი ეს ეკლესია ხო ხედავა რა შიგნით არის. კი, ხედავ, კი. იკითხე რაღაც შესვლა? არა, ფული ღირს და რაღან რა მნიშვნელობა აქვს რა ღირს. ესეთ არ უნდა ღირდეს. დაო, რა ხეერი? არ შეუშვენ წეღანას და რა ხეერი? დღეს შეგიშვებენ, ხვალა შეგიშვებენ და რა ხეერი, დაო. თორე კი. მოდი ჩვენ ვსაუბრობთ. ნახე, დაო, არ მგონია რომ შეგიშვ. ამა თავიანთავი რა გონია. მოდი მამისამ გამოაცხადეს ხო მივდივარ გაიგე? მივდივარ და ახლა თავში შეხარო არა მე წავიდე. ჩვენ ყველა მივდივარ წავედით. თუ ეგრე გინდათ ილოცოთ აგერა ვარ და მოდი დამოცე რამდენი გინდა დედი. დამოცე და მერე ვისაც როგორ შეგიწევა იმ გზით გამომერთ. ღმერთმა დაგლოცოს დედი, მამაო მეშინია, მე მამაოს. ღმერთმა დაგლოცოს, შენ ღმერთმა მოგხედოს. დიდება უფანს დედი, დიდება უფანს. კარგად მეყოლე დედი, ჯამთელად მეყოლე შენ გეხოთ. ერთი გფარავთ. შენდობას უფრო. ასეთ ადგილზე შევხვდით. ზედმიწევში. მას მაგრისუში, მას მამაოსი და მას სახელმწიფო. ანუ რა? აი მოდი მართლა რაღა მაინც და მაინც მაგ ეკლესიაში მინდა მოცო. იმიტომ მე არ ვიცი რა ეს პირიქით მიხარია დღეს ის რომ დაახერხე ეს პირიქით. რა რითი და ბენზინი ალბათ ამპარტავა ის ამპარტავამ და როგორ სისანდელო ეგ ჩაკეცე ეს როგორი დიდი ეკლესია